ხშირად მithქვამს ხოლმე, რომ ჩვენ პრიორიტეტები გვაქვს გადასახედი. ნახეთ, როცა თუნდაც ჩვენ კოლაგენზე ამბობენ ხოლმე, კარგი ღირს 458 ლარი და საუკეთესო 532. ძვირია, რასთან შედარებით ძვირია, რომ ყარიძვლები გქონდეთ და დღეს ხალხი იმსხვრება. ბავშვებიც კი. იმიტომ რომ გქონდეთ კარგი ხრტილოვანი ქსოვილი და ძვალსახსოვანი სისტემა მას შეგაწუხოთ. ის რომ მინისებრი სხეულსაც სჭირდებათ, ანუ თვალზე ოპერაციები არ დაგჭირდეთ და კარგი მხედველობა გქონდეთ, მაინც ძვირია. ის რომ კუნთურ ქსოვილსაც სჭირდება, ისიც შემართებელია კოლაგენი 30%-ში, და ანუ გულსავთო სისტემა კარგად გქონდეთ, ინფარქტი, ინსულტი, ანევრიზმა არ დაგემართოთ, გულის უკმარისობა, ვენური უკმარისობა, ტროპიკული წყლები არ დაგემართოთ, მაინც ძვირია. და ამ თანხას ზუსტად ვიცი, რომ ძალიან ბევრ სისულელეში გადავყრით, ოღონდ აი ვიმეორებ, ეს ძვირი კი არ არის. პრიორიტეტები გვაქვს გადასახედი. მთავარი ხო ჯანმრთელობაა..